Socialuri საცხოვრისის ბენეფიციართა სია 7 სექტემბერს მერიის ოფიციალურ ვებგვერდზე ქუთაისი გოვჯე გამოქვეყნდება. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ქუთაისის მერის მოადგილემ კონსტანტინე ქავთარაძემ ბრიფინგი გამართა. მან მედიის წარმომადგენლებს კომისიის მუშაობის 7-თვიანი პერიოდი გააცნო. მერის მოადგილე აღნიშნულ კომისიას თავად ხელმძღვანელობდა. კომისია კი 30 წევრისგან შედგებოდა. ქავთარაძის განცხადებით პრიორიტეტი მიენიჭა ბინის მაძიებელთაგან მათ, რომელთაც რეალურად არ აქვთ საცხოვრებელი. ასევე ორი წლის განმავლობაში არიან დარეგისტრირებული ქუთაისში შიშუმ პირებსა და მარჩენა დაკარგულ ოჯახებს. შერჩეულია 250 ბენეფიციარი, რომელთა სია 7 სექტემბერს გამოქვეყნდება. ქუთაისში სოციალური საცხოვრისის მშენებლობა ქუთაისის მერიამ 2016 წელს დაიწყო. პროექტი ქუთაისის ბიუჯეტიდან 2.500.000 ლარით დაფინანსდა. ბენეფიციარები საცხოვრში 5-წლიანი სარგებლობის უფლებით შესახლდებიან. საცხოვრებელი ნიკიას ქუჩაზე მდებარეობს. Რომ მოხდა პირველ ეტაპზე დაახლოებით 250 განცხადების რეგისტრაცია, სამუშაო იყო საკმაოდ შრომატევადი, დაახლოებით 6-7 თვე დაჭირდა ამას აქტიური მუშაობა სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად. შემდეგ უკვე გადავიდა კომისია მეორე ფაზაზე, რაც გულისხმობდა უკვე წესის შესაბამისად დადგენილი კრიტერიუმებით აღნიშნული განცხადებების შეფასებას. შეფასების შედეგად შემუშავდა საბოლოო სია. უპირობო შესახლებას ექვემდებარება დაახლოებით 30 ადამიანი, რომლებიც არიან ჭერის არ მქონე და მუდმივი საცხოვრებლის არ მქონე პირები. რაც შეეხება დანარჩენები, შეფასდნენ წესის შესაბამისად დადგენილი კრიტერიუმებით. ამჟამად მიმდინარეობს აქტიური მოლაპარაკება მშენებელ კომპანიასთან, რომელმაც მოგვაწოდა, ასე რომ ვთქვათ, პირველი დაკვეთა ჩვენს მიერ, რომ დამატებით შეძენილ იქნას მისხელთ არსებული ფართები, რაც მინიმუმ ის საშუალებას მოგცემს, რომ პირველ ეტაპზე სრულად დავაკმაყოფილოთ მინიმუმ 250 სული.